ამისთვის ამ ფორმას იმიტომ ვიმართეთ, რომ რეალურად ამ ხუთ მუნიციპალიტეტში ეს არის ფოთი, ლანჩხუთის, აბაშის, სენაკის და ზუგდიდის ტერიტორიაზე მთლიანად დაფუძნებული ეროვნული პარკი, კოლხეთის ეროვნული პარკის დაცულ ტერიტორიის საზღვრები. შესაბამისად, ამ საზღვრების ფარგლებში ჩვენ არ გვეძლება უფრო მეტად საზღვრებს გარეთ კიდე 500 მეტრიანი ბუფერული ზონაც ავკი. ამ ტერიტორიაზე მიახლოებითაც კი ჩვენ ვერ ვახერხებთ გადაფრენილობას, რომელიც კანონით გვაქვს უფლება ამოვიღოთ ლიმიტირებულად ყოველდღურად დაუშვათ, მაგალითად რომ იყოს გარეული იხვი 6 ერთეულია. ამის ამოღების საშუალება არ გვეძლო გამომდინარე იქიდან, რომ ყველგან სადაც არ უნდა გახვიდე ყველგან არის დასული ტერიტორია. ეს პრობლემა 20 წელია თქმის დგას ქვეყანაში, თუმცა მანამდე ისე თუ ასე ეს ისე ფრესიერი რეგულაციები არ ხდებოდა და ხალხის დაჭერა მონადირეების რაღაც ასეთი ფორმით, ჩასაფრებით და ადამიანის უფლებების დაცვის ფონზე არ ხდებოდა ამის ახსრულება კანონზე. ჩვენ ვიცით, რომ აკრძალულია და ჩვენ გვინდა თანაცხოვრებით რაღაცნაირად ჩამოვაყალიბოთ ისე კანონმდებლობა, ისე შემცვალოთ, რომ მონადირემაც შეძლოს თანაცხოვრება და დაცული ტერიტორიაზე არსებობდეს ამ ტერიტორიაზე, რა თქმა უნდა. ანუ კანონმდებლობის შესვლას. რა თქმა უნდა, კანონმდებლობის შესვლას ვითხოვთ პირველ რიგში. ასევე გადაადგილების პრობლემა გვაქვს, შიდაწვის ზრავიანი კატერები, რომელიც არის 30-იანი ცხენის ზალს მეტი არ უნდა იყოს. ეს ქმნის პრობლემას გამოდინარე იქნება პალიასტომი არის ისეთი წამში შეიძლება აღალდეს ისეთი ტმა და ამ წინახობის გადასალახად 30 ცხენის ზალიანი ზრავის მოცულობა არ ყოფნის. შესაბამისად ეს კანონისმულებასაც ვითხოვთ, რომელიც მიღებულია დიდი ხანია კიდევ ერთხელ ხალხს უსურ, ოღონდ ამ ბოლო პერიოდში გამზაბდა ეგრეთ წოდებული რეიდები და უკვე მასიურად ხდება კეთილსინთისიერი მონადირეების, რომელთაც კანონი ავალდებულებს, რომ კანონ დაარღვიოს, გამოდინარე იქიდან, რომ არსად არ აქვს მის მუნიციპალიტეტში ადგილი, სადაც შეძლებს ინადიროს დაჭერა. მიმდინარეობს ამ ხალხის და ჯარიმებია სასამართლოს ასე შემდგომ. ჩვენ ქალაქის ხელმძღვანელობას შევხვდით გუშინ ამ აქციის დროს. ჩვენ მათ ხარდაჭერა მოგვიცხადეს სრული, რაც შეუძლიათ მათ, მაგრამ ამ ეს საკითხი უფრო მაღალ დონეზე უნდა მოგვარდეს. ადგილობრივი ხელისუფლება ამ საკითხს ვერ დაარეგულირებს და მას არ ხელი ეწეფება ამ პრობლემის მოგვარება. გამომდინარე აქედან, ჩვენ თუ ყისერი ნაბიჯები არ გადავდგით და სახელმწიფოს მხრიდან, სამინისტროს მხრიდან და სრული ტერიტორიების საკითხის მხრიდან თან მიმდევრული ნაბიჯები არ მოყვა, უფრო მასშტაბურ და ყისერ აქციებს ანუსებ და არ გავჩერდები ვართ, არ ვიცი, ალბათ 20000 კაცი მარტო ამ ხუთ მუნიციპალიტეტში ვის ნადირობს, მისი ოჯახები. კიდევ უნდა დავამატო ერთი საკითხი, აქ მარტო ჰობზე და გართობაზე არა საუბარი. არის კატეგორია ხალხის, ვინც ამარა მართლა სპორტული ჟინი დაკიდოს, მაგრამ დიდი ნაწილი ამ ხალხიდან, განსაკუთრებით სოფლებში ცხოვრები მოსახლეობა, ეს არის ერთადერთი თავის საჭირო საშუალება და ეს საკითხი თუ არ დარეგულირდება, უფრო დიდი აქციები იქნება დაგეგმილი სამომავლოდ.